გამარჯობა ხალხო, თქვენთან ისევ ალექსია და მოგესალმებით ახალ ვიდეოში. როგორც ყოველთვის ჯერ ლაიქი, მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერე არხი თუ ჯერ არ გაქვს გამოწერილი. დღევანდელ ვიდეოში გვაქვს უსაშველოების პირველი სეზონის მეორე სერიის რეაქცია, ასე რომ სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ჩემი Instagram-ი და აუცილებლად შემოდით ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება პირველ ხაზად აღწერაში. Discord-ი არის საუკეთესო ადგილი ნოტიფიკაციებისთვის, თუ YouTube-ზე გყავართ გამოწერილი და YouTube ხშირად მაზავს ხოლმე სტრიმების და ვიდეოების ნოტიფიკაციებს და გინდა რომ ყოველთვის up to date იყო, შემოდი Discord-ში, აქ ყოველთვის მოდის სტრიმების და ვიდეოების ნოტიფიკაციები დროულად და არასდროს არაფერს გამოტოვებ. ასევე ბევრი სხვა საინტერესო რაღაც ხდება, განხილვები და ასე შემდეგ. მეც მთელი თავისუფალი დრო Discord-ში ვარ ხოლმე, ასე რომ შეგეძლიათ აქ მიპოვოთ და ძალიან გამიხარდება თუ გახდებით ჩემი Discord community-ის წევრი. Instagram-საც თუ გამოიწერთ, საერთო თოქროები იქნებით და შეგვიძლია დავიწყოთ. კაი, დავაი, დავიწყებთ. მეორე სერია. ესე იგი, პირველი სეზონი, მეორე სერია. ინტრო იქნება ვიდეოში უკვე, ამას ესე შევცვლი, ამას გავადიდებ, ესე იგი უსაშველოების პირველი სეზონის მეორე სერია. დავიწყეთ. გისმენთ? მე ვარ, ჩამოვედი. მერე? მერე რო ჩამოხვედი? რა მერე არ ვნახავ? ხო დამპირდი. ეხლა? ხო რა, ბიჭებთან ერთად ვარ. ცოტა ხნით შემოგვიარე რა, მე ზაკა, ზუკა და სპარტაკა ვართ. ოხ, ისევ შენი ბიჭები. წარმომიდგენია რა დღეში გავიდა. ელენე, გავიზარდეთ მეც. ტაკ, ეხა აქ ღადაობა იქნება უეჭველი პრედიქშენი. ესე იგი, ესენი ეხლა არიან ბაითზე და რაღაცა, იქით პანაშვიდია, იმან გამოიძახა, კი არა და დაუძახა ბიჭებს ამათ საცემად. ეხა ეს გოგოები მოვლენ, ისინი მოვლენ იქიდან, ჩხუბი დაიწყება, ჯერ რო გოგოები მოვლენ, აქ ხალხი გამოშტერდება, რომ პანაშვიდია რა პონტია, მერე ეს გოგოები მოვლენ, მერე ბიჭები მოვლენ საჩხუბრად და აქ ჯერ ამ გოგოებთან რაღაცნაირი პონტი იქნება, მერე მთელი ამბავი, მერე ესენი ვინც საჩხუბრად იქნება მოსული, იჩხუბებს პანაშვიდის კამანდასთან და ვაფშე ბალაგანი ხათაბალა იქნება, ხო სწორია? ეს არის ყველაზე უბედური პერსონაჟი, ოკეი. არ, ოღონდ არ დამასპოილეროთ, მითხარით, ეგ გავარტყია, არ გავარტყი. იუნივერსში ყველაზე უბედური პერსონაჟია, ოკეი. You're not him, bro. Yes, I am. Shut the fuck up. დავაი. და ესენიც რა და შევიცვალეთ, რამდენჯერ უნდა გითხრა? ერთი საათი შემოგვიარე ხო? შოთა რა კაცი იყო. მომენატრე ძალიან. აუ, ახლავე ჩაგიგდებ მისამართს. აქვე იქირავა ბინა ზაკამ. ჩვენ ვართ მი შემოდის ის. კაი. კვირა გადახვალ პროსტა. არა, ბრო, ესე იგი ამათმა ნაშები ააგდეს, ეს თავის ყოფილს თუ ვიღაცას ურეკავს, ვინც უყვარს. და ეს უნდა მოვიდეს ეხლა ისე, რომ აუ, პიზდეც. მუცას ძინავს? იზიარებთ. აი, მაშინ მუცას სხვა ვნახავ. ვინ არის? იზიარებ. მე მგონი ნაქირავებშია. კარგი, დაგირეკავ. კაი, მიდი, მიდი, მიდი. ა, ცოლია? ცოლია? გელოდებით. ბიჭო და ეს თან მაგარ კაიფში იქნება ეხა ის ყლეობა რო ჭამ. ვაიმე! თამაში დაიჭირე რა. ვეძებ მაცადე ეხლა. ბატო შენ კალბასი დაჭერი რა მშია მაგრად ტო. ჭრი! მოდით ჩემო სიცოცხლებო, მოდით, მოდით, ეს ყველაფერი ერთ დღეს ღამე ჩვენი მთლიანად განკარგულებაში არის ყველაფერი. გოგოებო გაიცანით, ბიჭები გოგოები. გამარჯობა. ზაკა. მე ზუკა, ეს ზაკა. კი, კი, თქვენ გიცნობთ. ვიცი, ვიცი. მე? ერთი სათხოვარი მექნება რა. ძალიან მიხარია. რა. ჯერ დავლიოთ და მერე რა. რა ბიჭო, ის გოგოებო, ფერზე რატო დგეხართ? წამობრძანდით რა. ეხლა ვაპირებდით ჩვენც რაღაცა ჩაჯდომას, რაღაცა. დავლიოთ ცოტა. მოდი, მოდი. ბიჭო, ჯერ ერთი თავი მოიხოდე პროსტო. ხო ვინ არიან ესენი? რა ვინები ბიჭო, ეს გოგოები ვინ არიან? თან ოთხნი არიან, ოთხნი. რა ოთხნი, ბიჭო, ელენეს ველაპარაკე მოვა, ეხა წუთი წუთზე მოვა. მერე რა? უცხოა ელენე, არ ვიცნობ ადგილი არ არის. რა არის ზუკა, რა გავაკეთე? რანაირი ტიპი არის ბიჭო, რანაირი კომპლექსიანი. საიდან გააძრე ესე? რა საიდან გავაძრე კი არა. შენ პროსტა ეს არ იცი როგორ მოიხოდა და რა ცნობილი თორე სხვანაირად იქნებოდი რა. მე მოგიყვარი ბა. შენ იმაზე რეპის ვიდეოზე კომენტარებში ჩამოყვე ვისაც ეწერა და შევარჩიე საუკეთესოები VIP VIP. რა. თავს მოვიკლავ ეხა. კომენტარები შენთვის ეს იცოდე. ნუ გამაგიჟეთ ბიჭო, რა კომენტარები ვიაი. მოვალ. ჭკვიანი ხარ. აუ არ დავლიოთ? დავლიოთ, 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 ხო არ დავლიოთ? ზუკა, მოდის მეთქი, ელენე ველაპარაკე, აუ შენ კიდე ბიჭო ბიჭები ვართ. აქ ელოდები ეხლა? ხო. ხო, კაი, არა, მე ვეტყვი რომ კაროჩე ჩემი დაიკუები არიან ხო? მე გადავლე ბიჭო, რა დაიკუები? მოდი ბიჭო, რა გატირებ? ვერც ერთი ვერ გვარ ყველა რატო ხართ ესეთი ლამაზები? გოგოებო, ნახეთ რა მაგარი ტროსტი მაქვს. ხო რა, კაროჩე ისეთი ვიღაცის ნაქონია პატარა, რომ ჩვენ გამარჯობა. თქვენი სახელი თუ შეიძლება? დიანა. მე ზაკა ვარ, კერვალიშვილი. დავლიეთ, დავლიეთ. რა უბნელი ხარ, დიანა? ეკა ჩავება თუ გოგოს ეცნობა, ჩემი კარგი მოგო. ჩვენ ყველანი რუსთავში ვცხოვრობთ. აა, რუსთავში დიდი საძმა კაცო მყავს. კანიბალას იცნობ? არა. არც კანიბალას ანუ ჩომახა, მე ბურა ცომაია. არა, არ იცნობ, პრესტუპნიკი ბიჭები არიან რა, თუ რამე დაგჭირდა, იმენა შენს გვერდზე გვიგულე რა, სულ ყველა რა. მაინცა ბიჭო, რა შვებ? არა, მართლა არ ვიცნობ არც ერთს. დაიცა. შენ რა პაკალენია? ეს მიხვდა რომ ვიღაცამ ამ წამს მიხვდა რომ ვიღაცამ ჭამა მაგის ისა რა ქვია. პიზდეც. ხარ? ხო და აი სადაც არ უნდა იყო, როგორც არ უნდა იყო, აი მაინც მარტო ხარ რა, მაინც აქაურობა გენატრება რა. აუ მაინც არა შეჩემა რა, ერთი ამერიკაში ჩავიდე და სულ ყოველდღე მენატრებოდეთ რა, ვერ არის. არა, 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 ზაკ არ არის ეგრე რა, არ ყველგან ვიყავი, ევროპაშიც ვიყავი, ამერიკაშიც, ხო იცი არა, მაგრამ გინდა რომ შენთან დაიძინო. გინდა რომ ნუ შენებს ხედავდე, რა ვიცი, რა, ელენეზე ევროპა ერთი წამი დავზუნაუთდი მაცადეთ. ვერ არის. არა, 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 ზაკ არ არის ეგრე რა, არ ყველგან ვიყავი, ევროპაშიც ვიყავი, ამერიკაშიც, ხო იცი არა, მაგრამ გინდა რომ შენთან დაიძინო. გინდა რომ ნუ შენებს ხედავდე, რა ვიცი, რა, ელენეზე ზრუნავდე, ნუცაზე ზრუნავდე. ბიჭო, ან შენ შერიგდი თუ ვერ ხვდები ეგ ამბავი ვერ ვხვდი. არა, ჯერ არა, მაგრამ აბა რას ელოდები? არა, ჯერ არა, მაგრამ ნუ ბოლო ორი წელია ვკონტაქტობთ მოკლედ რა. ხო და ნუ და დაჟე რაც ფული შევაგროვე, გამოვგზავნე. იქ რა ხდება? რომ მეთქი ბაით იყიდე და ცალკე გადადით მეთქი შენ და ნუცა რა. აბა შეჩემა ბაითი თუ ნუ კიდე შეგირიგდებ აბა რა. არ არის ეგრე მარტივად, ზაკა იმას გონია რომ ისე ვკაიფობ, ვიპარავ და ასე შემდეგ რა. ბიჭო, შენ აუ არა, ძალიან ცოდუა. მართლა აღარ კაიფობ? მაინც აღარ იპარა? აბა რა შვები? არა, ვფხიზლობ შეჩემა, ბოლო ორი წელია ვფხიზლობ მეთქი რა. მაგარია, ბაზარი არა. კი, ეხა აქ რას აუ, კაი რა, bro. სცენარისტი არის evil mastermind. Why you gotta do this like that, bro? რას დავაპირებ შეჩემა? ჩემი პროფილაქტიკა უნდა მოვხოდო რა. წინ მიიღებს. ო, რაც ბავშვობიდან მინდოდა რა, ნუ ფული რაც რა what do you mean ჯერ სად ვარ? რას ნიშნავს ჯერ სად ვარ? შევაგროვე ელენეს გამოვუგზავნე მეთქი ბაითისთვის, მაგრამ აქ რაღაცას შევაგროვებ რა, თავიდან ამაზე ვიმუშავებ რა. რაზე უნდა იმუშაო შენ ბიჭო? რაზე და ნებისმიერ რამეზე ზაკა, ნებისმიერ რამეზე. აუ ეს გამოკლებ. ელენე მოვიდა, ჩავალ დავხვდები. ხო და ესენი ანუ გადამალეთ სად ან გააჯმები მეთქი რა. მივხედავთ რა იყო ბიჭო, რას რა არ გვენდობი შეჩემა? როგორ არა, როგორ არ გენდობი? მივხედავთ კაცო. რა კაცია რა. რა უყოთ პროსტა ეხლა ამათ ე? გავუშვათ რომ მას რაფერზე. გოგოებო, თქვენგან რაღაცა პატარა პაძეშკა გვჭირდება რა. ო, ზაკაც მოვიდა, მოდი რა. აბა ეხა გეტყვით ერთ ხო, ხო. რატო არ უნდა იყოს ნებადართული, რომ აი დააძინო. პანაშვიდი არ გაგივა. ესე რომ იტანჯება ბიჭო. თვითონ ესე აი. გამარჯობა, ვიზიარებ. ჩემი ცოლია ბიჭებო. ყოფილი. ძალიან კარგია. ძალიან კარგიო. ყოფილი. ძალიან კარგია. Oh no. ჩემი ცოლია ყოფილი. ნახე რა გოგოა. მაგარი მაცა. ელენე, როგორ გიკითხო? კარგად. მაგრად გამისტორდა რო გნახე ამდენი ხნის მერე და ხო ხვდები? ისინი სად არიან? ვინ ისინი? ზაკა, სპარტაკა. აუ, ბიჭო, სპარტაკ არ წყია, ხო იცი და აგ რავი, რაღაცეები მოუვიდა. მაგრამ არ დაგვებრიდოს ბიჭო. მისაღები კი არის რა, მაგრამ ზაკა ეხა იქით არის, ტელეფონზე ბაზრობს, მაინც გავატყვიო იქ მოსაწევის. კაროჩე, დისკზე გავიგეთ, ამომწურავი ინფორმაცია, სუკა. გასაგებია. რატო შენ აღარ ეწევი? არა, ძალიან დიდი ხანია. აა, მივხვდი ხო? დაუძახებ მე ხა იმათ ბარემ რა. სპარტაკ! ზაკა! მომისმინე, სპარტაკ! რა რა გესიამოვნება? არა, მადლობა. ბიჭო, გამოდით, ელენე მოვიდა. კაროჩე, იმენა ეგ თემაა რა, რომ აი ბიჭი მაგრად ცდილობს, რომ შეურიგდეს და რამე რა. თან ეხა ელემენტარულია, რომ გვერდზე დაუდგეთ რა. თან ეს ელენე მაგარი ეჭვიანია ბავშვობიდან. და აქ რამდენი ხანი უნდა ვიყოთ? მერე ამერიკაში დაგაზა, გაშორდა, თუ ჯერ არა, ამერიკის მერე გაშორდა, აიჭრა რა. უნდა გავუგოთ რა. თორე მაგრა უყვარს მართლა. აუ, იმენა ატვი ჩაივარ, მალე წავა რა. ცოტაც რა. ბიჭო, კანიბალას არც თქვენ არ იცნობთ? არა, აზრზე ვარ ვინ არის? აა, მამენ თქვენ სხვა პაკალენია ხართ, იასნა. თქვენ შეყვარებულები არა ყავთ? არა. აუ, შეყვარებული კი არა, ჩემი ჩათა სად დავრდე? რა გატირებს, ვიპოვეთ ჩემო სიცოცხლე რა. ყველაფერი იქნება კარგად. ვაიმე, დაჯექი რა. ესე კაიფი გევასებათ? არა, მადლობა. ვა. აუ, ის რეპერი არ მოვა? მოვა. შენც. ყველა მიცით აქ ვინც ხართ, სუკა, როგორ კარადაში რო ჩაკეტ. მიყვარხართ, მაგრამ ერთი ადამიანის სადღეგრძელო მინდა განსაკუთრებით გამო. გაუმარჯოს რა, კარგად იყო. მიდი ეხა შენ შედი, მე ტვინი. ელენე გაგიმარჯვებს რა. ვიცი, რამდენჯერ გაცხენინე, რამდენჯერ შემეშალა და მინდა იცოდე, რომ ყველაფერს ვნანობ რა. აი ძალიან ბევრი ვიფიქრე და ყველაფერს ვნანობ, შენ თავს ვიცავ. ელენე, რამე გაზიანი ხო არ გაგისწორდება? რა არის ვადაში აბა? აუ, აუ, მაჩვენი რა. მე ის არის, ეს არის. კი, შენ თავს ვიცავარ, ისა. რა ისა. ხო და გაუმარჯოს ყველაზე ლამაზ ქალს, გაუმარჯოს ვინც ცხოვრებაში შემხვიდრია რა. ამერიკაში არის ხო? რა ამერიკაში ბიჭო ელენეს გაუმარჯოს. აა. ყველაზე დიდ საჩუქარს, რაც ცხოვრებისგან მიმიღია. და კაროჩე, ეხა ამასთან მოიტანა. პრედიქშენი ეგეთი მაქვს. ეხა ამასთან რომ მოიტანა, ეს ხო იმას იზავს, ცუდად გახდება და ეს დაწვავს რომ აუ შენო ისევ კაიფობო. არა და არ კაიფობს და არაფერ შუაში არაა, პროსტა შემთხვევით შეჭამა ეკლეობა არც იცოდა და მერე გოგოები ვეღარ მოითმენენ და გამოვლენ და აა თქვენ გოგოებიც ყავდათ ამოყვანილიო? და всё. ეხლა ნამდვილად ყოფილი ცოლიო. და ამასობაში ეს ხო ცუდად გახდება კიდევ უფრო და რაღაც და ხო გავა ეს მაგის ცოლი და მაშინ მოვლენ ისინი ამათ, ანუ ის გოგოებიც წავლენ, ეს ცოლიც წავა, ესენი მაგარ გატეხილში არიან და ის ბიჭებიც მოვლენ და ამათ მაგარი გაპიზდავენ. აი უეჭველი ეგ არის. ეხლა всё გავარტყი 100%-იანი მე მგონი. რას გებაზრებოდი ჩემ თავს გაფიცე? პიზდეც. ბიჭო, მე გავალ რა. ამან თან ბარიგეს დაებაზრეო. კარგი, აუ აი გული არა არ გჭირს. მე მიმავსავ და მოვალ რა. აიცა. ელენე. მინდა იცოდე? მეც მივსია და არ არის საჭირო გახმაურება, ეს თქვენი ბუნებრივი მოთხოვნილებების. მაგ წყალი ხო არ წამოგიყოლო? ძალიან ცუდად. აუ გოგოებო, ცოტა ხნით რომ მიბრუნდეთ რა იქით რა. მიდი რა ცოტა ხნით მიბრუნდით, მიჭირს, მაგრამ თორე არ გთხოვდით რა. მიდი, მიდი. ესე მიდი, მადლობა. What the fuck? არც ემს არას არ იცნობთ ჩიქოვანს? ეგ იმენა თქვენი პაკალენიაა, თო? არა, ემზარა. არ ვიცნობთ, არა. შენ ხარ ჩემი ცხოვრების ერთადერთი სიყვარული. ხო გახსოვს? ხელი მომერა. მომერა? აი იმენად ტკივილია ამის ხელი მომე. მომე შენც ხელი მომე. მომე შენც ხელი მომე. მომე შენც ხელი მომე. მომე. თავი ხო არ ძირი ჯერ. ხელი მომე. ბოდიში რა ზოგზე რო ვიჯექი იქ უსმენდი ხოლმე და გამახსენდი იმას. აუ, ზაკა, სროგზე რო ვიყავი ამერიკაში პირველად რო ჩამსვეს, იქ იყო რეპერი რა, ჩემ. ტიპი მკვლელობაზე იჯდა, მაგრამ რას რეპავდა, ისი ეგ დედა მოტყუებული. მეთქი მოდი აქ დღე და ღამე ვარეპინებდი შეჭება, მოდი რას იზავდი ეხა შენ, იასნი. წყალი ხო არ გაგისწორდება? კი, მოიტანე რა. ერთ წევს ცალკე გავიდეთ რა. ვინაა? მე მეგონა უფრო ადრე გავიდოდნენ გოგოები და ეს მაგის ყოფილი ცოლი ვიდრე ისინი მოვიდოდნენ. ვინ არის? ამა ხო გამიტარა კაი მე. შეჩემა მთელი დღეა გეძებ შენ ბიჭო. აა, კაი, ეგ სხვა რამე. რა ხო რა ხა სანჩო გენაცვალე. როგორ რა მხელა ბიჭი ხარ. რა ხდება ბოზ? სიცოცხლე. ბიჭო რას მაძებნი ხო ბიჭო დამზდევ ძმაო, ერთხელ мама კაი ხო შეიძლება შენ გარეშე სადმე წავიდე რა. ბიჭო შენ გამო ხელი მოვიტეხე და რა შემიდამტეხავ არა? ხელს მოიტეხავ, ხან თავს გაიტეხავ. არაფერი არ გაულებია, მაგრამ ბიჭო მაგარ საქმეზე ვარ მოსული ის შენ ის მაგას ჩამოვიდა. ისეთი ფაქტი დაუთრიე შვილს ფიცავ არ? აი ბიჭო ჩაიჯვავს საპრაცეთი. არ არის. აი შენ რა ხდება ძმა? გამარჯობა. კარგად, კარგად. კარგად გამოიყურები რა, მაგარი კაცი ხარ. როგორ ხარ სანჩო? გაიყენე როგორ ახარ? უყრავ? ბოდიში ხო რაღაცას ხუმრობ. გავუკრათ ერთად. აუცილებლად. დაჯექით, ამას არ აყვეთო. დასხით, დასხით, მაგუზა. ბიჭო, ხელზე რა მოგივიდა ლადო? აუ ამათი გადამკიდე ბიჭო, ხუბი ამათმა არ იციან და არაფერი. ბიჭო, პირჯვარს ვერ ვიწერ ამ ხელით. წარმოიდგინე, თო მესამე. პირჯვარს იცი რატო ვერ იწერ? შევდივარ და ორი თითით ვიწერ და დამცინი სულ ყველა. იცი რატო ვერ იწერ პირჯვარს? რატო? აი ჟმოტი რო ხარ, ის კასტეტი. მე ვარ ბიჭო ჟმოტი. ო, ის კასტეტი გეჩუქებინა, რო არ მაჩუქე, ეხა იარე თით მოტეხიო და აი ეგ რა. ხო ჩემო სიცოცხლე. მისმინე თო. პირჯვარს ვერ ვიწერ, ჩემო ძმაო, აგერ მღვდელ. აუ ეხა ტუალეტში შევა და ნაშებს ნახავს. დაგვენ. თან ორი თითით დამცინიან თო. არა. რა ხდება? რა ხდება? რა პონჩი? რა პონჩი? საერთოდ არ მჭირდება ის შენი საჯაროდ სიყვარულის ახლა. კაი რა ელენე რა, კაი რა. თუ ესეთი ყველაზე კარგი, ლამაზი, გამგებიანი და რებიციბოდიალ ეგეთი ვიყავი. მაშინ არ მიმაგდებდი აქ ბავშვით ხელში. გთხოვ, მაპატიე რა, გთხოვ, მაპატიე. რამდენჯერ ვილაპარაკობ მაგაზე, რომ დამნაშავე ვარ მე და ვნანობ ყველაფერს რა, უბრალოდ თავში მიქროდა, საერთოდ სხვა წარმოდგენები მქონდა, მაგრამ ეხლა შენ თავს ფიცავ არ? აი საერთოდ სხვაგან ვარ რა. აი ვაფშე სხვაგან. ვხედავ როგორ სხვაგან. შენ თავს ფიცავ ვარ, ხო და ერთი შანსი მჭირდება შენგან. ერთი. რამდენჯერ გთხოვე რომ არ წასულიყავ? ბევრჯერ. მაგრამ არა. ლიჟბი ჩავიდე და დედას მოვუტყნავ და რაღაც სისულელეებს შენ არ იძახდი? ხო და გეუნები რომ სხვანაირად მეგონა თქო რა. შენ წარმოდგენაც არ გაქვს მე რა გადავიტანე. ვახ. მარტო. როგორ არ მაქვს, ვიცი. უშენოდ. უჯემოდ. სულ შენ მოლოდინში. ჩემ მოლოდინში ვიცი. ხო, სულ იმაზე ფიქრში ცოცხალი ხარ თუ არა. ვიყავი რო ცოცხალი, ჩემ თავს გაფიცებ, აი ვიყავი. და ეხა პატიებას ვთხოვ? არ გთხოვო? და ბოდიში უშვალ ის იმათ წელს? ელენე, ბოდიში არ მოგიხადო, აბა რა გავაკეთო? ჰა? ვეიპის რეკლამა. I do not approve anything that makes smoke and makes you smoke. ეგ გაითვალისწინეთ, არ ვაეპრუვებ. ეხა იქნება რაღაცა პიზდეცი, ხო? ჰაიდე და. ნუ კაი. ბავშვის ნახვა რომ მოგინდება, შეგიძლია ნახო. შეგვიძლია ერთადაც გავასეინოთ ხო? მაგრამ მოდი ჯერ ესე დავიწყოთ. და დანარჩენ ყველაფერს ერთ რო გვაჩვენებს. რას მებაზრებოდი ჩემ თავს გაფიცე? ანუ this is painful. ანუ ბიჭო, იმენა მტკივნეულია ეხა ამის ყურება. აი იმენა მტკივნეულია ბრო. დაიცა, შენ კაიფში ხარ? არა, რატო? რა არა? არა, რაღაცა ვერ ვარ შენ თავს ფიცავ. რა ხარ? არ შემიძლია ძმა ამის ყურება. ანუ ძალიან აა ელენე მომისმინე. პრივეტ. ვა, ელენე. ესენი არ გაგაცანი, ხო? ჩვენი დაიკუები არიან. ელენე, ერთი წამი. რა ხდება? მოდი ტუალეტში შევიდეთ. რიგში ვარ, რიგში ვარ, არ რა რიგში ხარ, მაცადე ერთი აი წამი. თუ წუთი არ შეხვიდე ბიჭო. ანუ არა, აი I can't არ შემიძლია. პროსტა არ შემიძლია ცუდად. არ გთხოვთ. რას ნიშნავს ჯერ ძალიან შორს ხარ დამიჯერე? ესპანური სირცხვილი კი და ხო იმენა კრინჯია, იმიტომ რომ მარტო embarrassment-ი არ არის, აი ყველაფერი ერთად არის. აუ, ძალიან ცუდად ვარ უკვე ჩემი, კაი დამენძა, იმენად ტკივილი, კაი, დავაი. ელენე ბოდიში რა, მოვიხოდებით და ორ წუთში გამოვალ რა. კაროჩე რა. ბიჭო, რამდენი არიან? ბიჭო, ვაფშე არ მაინტერესებს რამდენი არიან რა. იმ ერთის ინტერესი მაქვს მე და უნდა გაუხსნა ის სახე. რაღაცა სტაიანში კი სტაფილოსფერი ზედა აცვია თუ რავი ვაფშე მოკლედ. თავი დამანებე რა. აუ არა გთხოვ. აი აუ არა გთხოვ. ეხა ჩაიცმევს ამ ბიჭის ზაკოს რაც ქვია ზაკას კურტკას, გავა გარეთ და ესენი გაპიზდავენ კიდე ზემოდან. აუ არა გთხოვ, ნო. მომისმინე ერთი წუთი ელენე. აუ! ზაკა შენი ზედა ავიღე. ერთი წუთი, ელენე, მომისმინე ერთი წუთი რა. ხელით გამიშევი ერთი წუთი. შენ რა უნდა გელაპარაკო? 10 წელი არ გინახევარ და ვიღაც ნაშებთან ერთად გადაგლეჯილი დამხვდე. რა გადაგლეჯილი, ნუცას თავს ფიცავ თუ ორი წელია რამე მიმეღოს. და არ ვიცი ესენი ვინ არიან, მომისმინე რა და აგიხსნი ყველაფერს. მისმენ? იმიტომ რომ გავიზარდე თქვენთან ერთად უბანში. რომელ უბანში გაიზარდე? იმიტომ რომ ერთად ვცხოვრობ ღამის უბანში. აა საღოლს აუ, შენ რა. შენ ბიჭო მუსიკოსო ხო მაგარი ვარ აი თქვი. მაგარი ხარ, სანჯი. პროსტა შენ ექიმი კი არა, მუსიკოსი უნდა გამოსულიყო. და რისი ექიმი ხართ? ვეტერინარი ვარ, ცხოველებს ვკურნავ. ექიმი არა? ექიმი ვერა ვარ მთლად, მაგრამ ვცდილობ. ცხრაჯერ მე გამკერა. მიყვარს ცხოველები. აი მთავარი ცხოველი მე ვარ, ცხრაჯერ ვარ გაკერილი. ამაზე ვისწავლე და ხო, მე თუ თქვენც მოგინდებათ ჩემი პროფესიის დაუფლება, შეგვიძლია ერთად გავკეროთ. კაროჩე წავედი მე. გაკერვანი რა შეიწყება რა. აბა თამაში რა. არას თამაში იწყება ბიჭო, რავი ახლა გვეჭვენა. ბიჭო, კვარას გიყვარს? ეს არის ტელევიზორი კი, კი, კაცო ეხლა რა ხდება ძმა? ეხა არ გამოვყალებდე. რას უყურებს ჩემი თვალები? რა? კვარა არ გიყვარს? პულტი სად რა მაგარი ბიჭი რა. კვარას გაუმარჯოს რა კარგი. არა, კვარა კვარა ეხლა პულტს დავიდე. კვარა, კვარა, კვარა. ე კვარა რა შვებ? ესა ნახე. ეს რა ხდება? პულტი, პულტი! შენ რა სჭირს ბიჭო? რა გჭირს? ვერ გავიგე რა? რა იშველეო რა გჭირს? რა გიშველო? რა გჭირს ბიჭო? ბიჭო ვეტერინარი ვარ მე. მერე მოკიდე ხელი. მოდი, მოდი, მოდი აქ, ბიჭო, მოდი აქ. ჩანგალია. ამოუღეთ, ბიჭო, პასი, პასი, ბიჭო, შეგორი რო შენი კლასელები მოყარ, პასი მიეცის ბიჭო, ბიჭო რა რა დაუ. არ მევასი რა ის Riceve Kvaratskhelia 1 contro 1, va sul destro, Sterza, di Sterza e calcia! და ის მაგათ რა ქვია მაგათ ამ ძმაკაცს, ის რამდენი ხანი გავიდა და რო არ ჩანს, რო არც გაახსენდათ. ის მოკლეს. კარზეა ვიღაც გაუღეთ. კარია! გაუმარჯოს ძმაო. გაუმარჯოს. აქ რომ მიცვალებულია ვერ შეამჩნიეთ ბიჭო, ცოტა ხმა დაბლა რა. ზაკა ვარ კერვალიშვილი ვის ვესაუბრები? ისე და მეზობელი ვარ. გაუმარჯოს ძმაო, როგორ გაუმარჯოს. ვიცით თქვენი ამბავი და ვიზიარებთ და ყველას გულთან ახლოს მიგვაქვს ძმაო, პროსტა კაროჩე კვარას თამაშია, გაიგე და გოლი შეაგდო და ემოციები ვეღარ მოვთოკეთ ბიჭებმა, ხო აზე ხარ რა თორე. ხო, ეხლა მიდის. აი ეხლა გოლი შეაგდო დაჟე ძმაო. კი, კი, ძმაო, იასნო. შეხედე რა არ წავიდეთ? არ დამემშვიდობოთ? კი. საღამო დადგა, ფულები ჩქარა. თორე არ იცდის დროს წადაყვანო ღამის უბანში ბიჭები დგანან ორას მოხვეტავს ჩვენი ბელადო. აქვე დგას გივი ბროჭების მამა, ექვე დგას ტატო ახვარი მარტო. ხო გეუბნები, საერთოდ სხვაგან ვარ და შენ თავს ფიცა ვარ ეს ამდენი ხანი მაგას ელაპარაკება მანდ? ეს ან plot hole-ია, ან არ ვიცი ძმა. პირდები, რომ ჩემს გამო ერთი წამითაც აღარ ინერვიულებ რა. ფულები ჩქარა შაომი. თუ ამას აუ ეს უეჭველი ცემეს დაულეწეს თავპირი უკვე და ეგ წევს და ეგ ყველაფერი ელანდება. ფართო ტრასაზე მანქანა ბერავს ფაქტები სავსე, ფაქტები სავსე ბერავს ქალაქში ხალხი წრიალებს ღამის უბანში. გენიოსი ხარ რა, სანჩოძეა რა. მე ბალკონზე ვდგევარ გიტარით ხელში, ცრემლი მადგება ფხიზელ თვალებში. დღეს ხომ ვიღაცა გადავარდება მისი მაყუთი ჩვენ ჩაგვბარდება. შაომიანის ფართო ტრასაზე მანქანა ბერავს ფაქტებით სავსე, ფაქტებით სავსე ბერავს ქალაქში. ამას რა გაჭირს? ხალხი წრიალებს ღამის უბანში. ნახვამდის. ამას რა ადგილი ცოდნია ამის, აი რა მოვიდა. არ დამინახავს. შენ წავიდა. ზაკა? გამარჯობა. გამარჯობა ეთერი დეიდა. ჩვენები როგორ არიან? კარგად არიან, კარგად. ლეილა ხო კარგად არის? კი, ყველა კარგად ვართ. სოლი არ მოგყავს ბიჭო. აა ვეძებ, ეთერი დეიდა. არ გამომაპარო, არ გამოგაპარო ეთერი დეიდა, ძალიან მეჩქარება რაღაც საქმე მაქვს და მერე დაგირეკავთ ან უბანში ხო ხარ და მერე დავილაპარაკოთ. მადლობა, კარგად. კაი. გამარჯობა. დიახ, გისმენთ? აუ, რაღაცა დამაბარეს და ერთი წუთი ეხლა. სანთლები გაქვს? ბუასილის? ხო. ბუასილის სანთლები? ხო, ალბათ ბუასილის, რა ვიცი მე. გამაყუჩებელი თუ სამკურნალო? გამაყუჩებელი, ხო, რა ვიცი, გამომაგზავნეს მეთქი და რა ვიცი. კარგით, აქ აღარ დაგვრჩენია. წავალ საწყობში მოვიტან ბუასილის სანთლებს და მოვალ. კარგით. ზაკა. რა გინდა? ეგ სანთლები მოჩუქე რა. აუ, სანთლები გაჩუქო კი არა, იმენა ეს რო გაბაზრდეს, ყველა ორგანოს ამოგაზრობ რა, ხო იცი რა. მოჩუქებ და ტრაქში გაიკეთე. ტრაქში გაიკეთე კი არა, დაგაძიე. ვა, იზა. მოჩუქე რა მერე ეგ. გაჩუქებ. აუ, ეს ვინ გაიჩინდა ჩემ? შენ ზუკას მეგობარი ხარ, ხო? ზუკა ჩემი ბრატია, კი. შენ ლიზა. ლიზა, ხო? მე ზაკა ვარ, კერვალის შვილი. ის ხო. რა უბნიდან გადმოხვედი? მე აი როგორც იქნა ვიპოვე თქვენი ბუასილის სანთლები. თან კარგად გაუჟღერა თქვენი ბუასილის სანთლები. რამდენი გნებავთ? ეს რა მომიტანე, ქალბატონო, რა ბუასილის სანთლები? ბუასილის სანთლები. რა ბუასილის სანთლები? ისე სანთლები გითხარი, პროსტა ეკლესიაში მინდოდა გადასვლა, მე სანთლე არ იყო და აუ, კაროჩე რა, მიდი ლიზა. ანუ მთელი სერიალი ესეა? Awkward სიტუაციებზე არის? პირდაპირ მითხარით რა, რომ ვიცოდე რა ტკივილთან მაქვს საქმე. მთელი სერიალი არის აი ესეთ ტკივილზე აწყობილი? Please no, I cannot. ანუ არ შემიძლია იმენა სპეციალურად cringe იმას აქნეს, რომ აი მოვჰკლან. Cringe-ით. არა? კაია. აუ შენ მიხედე კარგად, აბა თქვენც მადლობა მაინც რა, ღმერთი იყოს თქვენსკენ. უმაღლესი განათლება გაქვთ? არა, სამწუხაროდ. ისე მოხდა, რომ ძალიან ეს ბიჭი ეხა მივხვდი, მეთქი რატომ ეცნობა, ჩემ ძალიან ძველ მეგობარ ლევანას გავს. აი ძალიან ძველი რუსთავის იმის დრიფტის ვლოგი თუ გახსოვთ ვინმეს, იქ არის რა ეგ ბიჭი და მაგრა გავს, იმენა აი ხო არ ღადავ. და ენები? რა ენებს ფლობთ? ცოტ-ცოტა ყველაფერს რა. აი გაქცეულს მოვაბრუნებ. და ოჯახური მდგომარეობა? აი ვლაგდებით რა. მე დიდი ხანი უცხოეთში ვიყავი და როგორც ხდება ხოლმე რა. კი, გასაგებია. აქამდე სად გემუშავიათ? ცოტა ყველგან რა. და კონკრეტულად სად? წარსულში ორჯერ ნასამართლევი, ხო? და სამუშაო გამოცდილება გაქვთ? არა, ცნობილი მსახიობი რო არის, ეგ სხვა ბაზარია, მე ჩემ პონჩი მეცნობოდა და ჩემ ძველ მეგობარს გავს პროსტა რა. სამუშაო გამოცდილება გაქვთ? არ მაქვს. აგერ ბარემ ამდენი ვართ და დონაციის ლინკი აღწერაშია. აი მართალი ხარ ქვერთი, იმენა, ჩემი სათქმელი თქვი რა. სამუშაო გამოცდილება გაქვთ? არ მაქვს. არც უმაღლესი ამას თავიდან ვუყურებ, რომ სტრიმზე მოუჭრა. აი აქენ. თქვენც მადლობა მაინც რა. სტრიმზე კი არა ვიდეოში. ერთი იყოს თქვენსკენ. უმაღლესი განათლება გაქვთ? არა, სამწუხაროდ. ისე მოხდა, რომ და ენები? რა ენებს ფლობთ? ცოტ-ცოტა ყველაფერს რა. აი გაქცეულს მოვაბრუნებ. და ოჯახური მდგომარეობა? აი ვლაგდებით რა. მე დიდი ხანი უცხოეთში ვიყავი და როგორც ხდება ხოლმე რა. კი, გასაგებია. გასაგებია. აქამდე სად გემუშავიათ? ცოტა ყველგან რა. და კონკრეტულად სად? წარსულში ორჯერ ნასამართლევი, ხო? და სამუშაო გამოცდილება გაქვთ? სამუშაო გამოცდილება გაქვთ? არ მაქვს. არც უმაღლესი განათლება მაქვს მიღებული. ენებიც აი მაქსიმუმ გაქცეული მოვაბრუნო, აი ეგრე ვიცი რა. ვარ ორჯერ ნასამართლევი, ოჯახური მდგომარეობაც აღარ მაქვს. დამენგრა. და სამსახურს ვეძებ, მჭირდება ძალიან მაგრად რა. შენ მოპედი გყავს? მოპედი ვიშოვითო. რაღაცას მოგინახავ. მორალი მეგობრებო, გულწრფელი თუ ხარ, ყოველთვის ყველაფერი გამოგივა. აუ, რო ბეტას შევდეცი ხელებში რა. კაი, ნუ ტირი ხარ, ხო იცი რომ გაივლის ეხა ცოტა ხანში. ბიჭო, გაივლის, მაგრამ ტიპს ორი დღეა, ძმაო, ურეკავ და არ პასუხობს კი არა, გათიშულია გუეჭველი ზაპოი, აი კი და მაგას შევდეცი რა. კარგზე იფიქრე რამეზე რა. აი გაიშვა. ხო გეუბნებოდი გაიშვებს მეთქი ბიჭო. აი კარგზე რო ფიქრობ, ეგრევე ლაგდება ყველაფერი შეჩემა. რა იღბლიან პალასაძე ვარ შეჩემა რა. აუ, ეხა აქ ის არ იყოს, კოპირაიტი არ იყოს, გეხვეწები. შეჩემა. რა იღბლიან პალასაძე ვარ შეჩემა რა. იასნია ბიჭო, იღბლიან პალასაძე ვარ. და ეხა ვაფშე სად მივდივართ შენ ხვდები? კარლიტო გახსოვს როგორ გვევასებოდა ბიჭო ბავშვობაში? აო რა გითხრა ხო არ ღადაო ბიჭო მითხარი ზუსტად რა მოგწერა. შენ შენი თავი მე მგონია ზუგა ჰა? იასნად ბიჭო მოусმინა ევას ა? Old school-მა new school-ს პატივი სცა და შემოგთავაზა რა ჩაწერა რა. ბიჭო ეგ შენ არ იცი კიდე ისეთ რაღაცეებს შემოგთავაზებს ძმაო. უეჭველი ჩვენ არ დაგვესიზვრებოდა აქამდე ხო არ ღადაობ ტიპი ადრე ჩვენ ბავშვობაში რა მოხდილი იყო და დღეს ხო ხვდები ტიპი წად იქნება. რამდენში გიკეთებთ? ბიჭო, ჩემ პონტში კაროჩე 30 ტიშად მიკეთებს რა. მერე პატძესი ტიში რანაირად უნდა დაითრიოთ კაცმა შეჩემა თქვენ ბიჭო. აი ეგ მე ვიცი. და შენ რაც გითხარი დაგაზე ორ ცალ შაურმაზე მეთქი ბიჭო. პროსტა არ გაგიცივდეს გზაში თქო. მტვინი ნუ შეჭამე რა გამოართვი ის ტელეფონი დაიტენებოდა და დაურეკოთ იმ მოპედის მძღოლს დავიტანჯე. მამა! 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 აუ რა გაყვირე შეჩემა შიგ ხო არა გაქვს ბიჭო? აი რა გძინავს ეგეთი ბიჭო გეძახი ორი საათი. ბოზებს, მე თვალებს ვასვენებ. მინდა ტელეფონი მაქვს მან და მომაწოდე რა შეერთებული ეგრევე. ამეტრაგე შენი ტელეფონით რა არის შეჩემა? ოპა, აჰა დაურეკე იმ ჩემს. ბიჭო ჩაღარეთ რამე არა და? მე აღარ ვეწევი ლადო. აბა რას აკეთებ? ორი წელია ვფხიზლობ. ე ხო იცი მე რაბოჩი ბიჭი გაგვეჩითა რამე კურიერად იწყებს მუშაობას მოპედი რამე. მერე გაუგზავნოთ შაურმა, სიგარეტი, რამე კოკა-კოლა. ალო. იასნია ჩვენ კურიერი გვეყოლება რა. ღამისუბანში მოხვედი? ხო არ ღადაობ ჩვენ ბავშვობაში ვინ იყო ძმაო მაგაზე მოხდილი თქვი? არავინ ბიჭო, ვინ იყვნენ, ეგენი იყვნენ. შავი პრინცი, კაბუ, ბედი და კაი, ბაზარი არაა ძმაო, ყველას თავისი რაღაცა ნიშა ქონდა, მაგრამ კალიტოსნაირ ჰაიპში ძმაო, არავინ არ იყო რა. ჯერ ანაშებს აძრობდა კლიპებში, ხო? არა ძმაო, მეც ხო გახსოვს ყველაზე მაგრად მევასებოდა ბიჭო, ყველაზე მაგიტო არ მჯერათ ქვეყთა მაგასთან რო ჩავწერ ჩემ პირველ სიმღერას მაგის სტუდიაში ხო არ ღადაობ. ესე იგი დღეს დღეს დიდი დღეა სპარტაკ. ჯერ სად ხარ? ბაზარი არა. ხო ხედავ მოკლე დროში შენმა მენეჯერმა რამდენი ოფერი შემოგთავაზა, ჰა? ყველა ძუა ხარ მერე რა გინდა კაცო? აა ისე ძმანი გვაქვს შესაცვლელი ძმაო. ჩემი ძმანისგან რა გინდა ბიჭო? აა აბა როგორია ბიჭო? მშვენიერია რა. ხო არა? კი. აი რა. მე უფრო აა ეს რა მაგარი რამე დაგითრევია ბიჭო. ნახე რა კუკლაა, რა მაგარი. სულ ახალია, ორი თვის გამო. ო, შენ გენაც. მოიცა იცი იტარე ბაბა, რა შვები არ დაამტვრიო გადმოდი. გავატარე. იასნია დაამტვრევს ეხა. ბიჭო, ეს როგორ უნდა ესე დავქოქე ალბათ? ტორმოზი და გაზი უნდა და ხო. და ესა. რა როგორ თუ არ იცი დაანებე ეხა გაზი და ხო, მოკლედ რამდენს მეუბნები ჩემო ძმაო მითხარი? შევთანხმდეთ რა ძმაო. მამა! მამა! ლადო! ცოცხალი ხარ კეთება! ახალია ბიჭო! ლადო! შარშან უნდა მოეგო, მაგრამ შარშან ეხა რავი შეჩემა აქ მომიყვანა პინმა და მაიცა დაურეკავ. ხო, კარლიტო. კი ძმაო, აი მოვედით. სპარტაკი ვარ. აქ ვართ, აქ ვართ. და ჩემ მოსასვლელში რო ძაღლია? აჰა. აი, კაი ძმაო. ჩემი ძმა ეს ძაღლი ხო არ იკბინება? არა, არა, მოეფერეთო და. შურო მომიკიდე, შურო. აა მეთქი იმას უყვე. რა ქენი კიდე ეს გინდოდა ეხა. კაი გადასვლა იყო. რა ვიცი ბიჭო, წელი დავარტყე ცუდად და კეფ ამ ტკივაში. რა ჭირს ამას აბა? რა ყველაფერი ტარება თუ არ იცოდა რა ჯდებოდა ჩემო ძმაო. ვინ არ იცოდა ბიჭო ტარება? ტორმოზი არ უჭერს და რული გაღუნული აქვს ძმაო. შენ არ შეამოწმე ყველაფერი წესრიგში აქვს. ეს ვაფშე დამშ მე რა ვიცი ძმაო. აგერ კაცი დაილეწა და კიდე კაი მე დავჯექი ბიჭო. ღუპავდი კაცს თო. ეგრე ქალაქში რო გასულიყო უტორმოზო ჩემი. აი შე. კიდია რა თქვენ გააფუჭეთ და თქვენ გააკეთეთ. რა ბიჭო? რა კიდი? რა კიდია? მოიცა, მოიცა, ლადო, რა ასვენე ბიჭო რა კიდია? მამა ჩემი სიტყვა ბიჭო ზაკა. შენი მე ავანაზღაურებ ყველაფერს ჩემო ძმაო, ეხა უცებ. აუ ამის ასანაზღაურებელი რო არის ჩემ, რა ცოდოა. მოხიე აქედან რა, ეგრე ჯობია. აა კაი. მოდით ბიჭებო, მოდით. ბიჭო, ჯერ არავისთვის უკბენია ამ დედამოტყნულ ძაღლს რაღა დღეს გაგიჟდა ბიჭო. ეს ლათინოსი ვინ ზის ერთი წამი? ეს არ მანაღდად არ ვიცი ვინ არის. ბიჭო, ჯერ არავისთვის უკბენია ამ დედამოტყნულ ძაღლს რაღა დღეს გაგიჟდა ბიჭო. თუფაკა ვინმე დაგნიჯა ძმა? ტრაკზე უკბინა ბიჭო. ესენი გაიცანი ჩემები არიან რა. გამარჯობა სპარტაკი. გამარჯობა. და შენ ტრაკი ხო არ გაწუხებს ჩემი ძმა? არა, კარლიტო, არა, არაფერი არა. პროსტა ცოფი ხო არ აჭირს, ა? გაიგებ. რა ცოფი ძმაო, რა ცოფი. ყოველ კვირას ვცრით მაგ ძაღლს, ხო, აგერ დამეთანხმება კაცი. ცოფი. შენ ვაფშე ისე სველი პირსახოცი რო დაიდო ჯობია. არა, არც ღრმად არ არის, არც მტკივა კაც. ხო და თუ არ კაცო, ისეთი არაფერია. არაფერია ხო და თქვენ გაცნობას გაუმარჯოს. კარლიტო. მაგრად ვიყოთ, ძალიან ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის რა. გაგიმარჯოს ბიჭებო. შემოგევლეთ, შეგერგოთ. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. ე რა არის ბიჭო? არაყი აღარ არის ბიჭო ამ ხალხს რო შევთავაზოთ, ხო? არა, არ ვსვამთ, არა. რა აი რაღაცა ლუდი არის რა. გამარჯვე არა მოიტანე ბიჭო. აა, ხო, მართლა სასმელი ხო არ გაგისწორდება? და ეხა ძაღლი კიდე უკბენს. არა, სხვა რამეც გამოვაყოლო, ხო ცოტა? მიდი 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 ამა არ წამოიღო რა ძმაო. არა ძმაო, იას. არა, კაცო, შენ ჩამოჯექი მან. კარლიტო გაგიმარჯოს ძმაო. აი მართლა მთელი ცხოვრება მინდოდა რომ გამეცანი და აი წვეთში ყველა ალბომი ეს არის იმენა ჩემი ძმაკაცი ვახო, როცა ზური კოკოკლიანი გავაცანი. ზე პირად ვიცი რა, შენი ფანი ვარ ბავშვობიდან ძმაო, აი პირდაპირ გეუბნები. შენ სიმღერებზე ვიზრდებოდით იმენა უბანი რა, დედაენასავით იყო ძმაო ჩვენთვის რა. კი ძმაო. ისე შენც მაგარი ვიდეო გააძრე, ხო იცი? აუ შენ რო გაგისწორდა ისე მიხარია. ო, აი. ხოძზე ხო ხარ ჩასაწერად ისე? აა იასნია კაცო, ხოძზე ვარ ხო და всё ხიოთ. აუ კარლიტო. დავაი. აუ გეხვეწები კარლიტოს ნუ მეძახით რა. კარლო დამიძახეთ რა. კარლო? ხო. სანამ ჩაწერთ რა, შეიძლება ერთი ვიდეო რო გადაგიღო ჩემ და ზუკას? ბაზარი არ არის რა. აუ აუ ხო რა საბახსოვროდ. აბა რა უნდა ვქნა? თან დავდებთ რაღაცა. აბა გაგვიმარჯოს ძმაო. გაჭედა დედამოტყნულ. ბოდიში? ამას ტელეფონი რო უჭედოს. აჰა. ეხლა ვართ ლეგენდარული კაცის სტუდიაში, სადაც ჩვენი ზუკა წერს პირველ ტრეკს. აბა ძმებო, ხო ხართ ხოძე? რას უყურებ? ანუ იმენა ძმა, როგორი სერიალია, იცი? აი იმენა წამებაა თავიდან ბოლომდე. აი იმენა აი ესეთია. აუ ძალიან ცუდა, აღარ შემიძლია ძმა ამის ყურება. აუ, ეს რა მოიტანე, ბიჭო? ეს რა მოიტანე, შეჩი, მაგრამ როგორ ხარ? კარგად ხარ? და ანუ ამ გოგოს ძალიან მე ჭამდი ბრო, ჩემგან რა გინდა ძმა? The fuck? და ანუ ამ გოგოს ძალიან მაგარმა თამაშმა დააგვირგვინა ეს სიტუაცია. მოიტანე, ბიჭო? ეს რა მოიტანე, შეჩი, მაგრამ როგორ ხარ? მამა, კარგად ხარ? ვერ წაიღო რა. ხო ჩემო ძმაო, სადაც ჩაგიგდე. დახაც ცოტა ვერ არის. კაი მსახიობი, I'd say. ლოკაცია იქ მოდი, ხო? კაი, გამოხვედი? აქვე ხარ ესე იგი. კაი. ზაკა, მომისმინე? ეხა სხვა მოპედი მოდის და ჩემ გარდა არავინ არ შეხვიდეთ კონტაქტში, გესმის? აუ, გავიგე, შევიგნე რა. ხო, შეიგნე კი არა, ბოლო ფულს ვაძლევ ზაკა და ის მოპედი ხო გამიხადეთ გასაკეთებელი შენ და მამაშენმა შეჩემ. მე რა მოპედი გაგიხადე გასაკეთებელი? მამაჩემს შიგ გქონდეს მე რა შუაში ვარ. კაი ზაკა, რაც ჩამოვედი რეებში მაძრობთ, ძმობას გაფიცე. რაში გაძრობ ბიჭო? რაღაცა კექსი მაჭამეთ, სამი დღეა კაიფში ვარ, ეხაც ვერ გამოვედი. ბიჭო, სპარტაკა დებილია რაღაცა გაჭამა მე რა შუაში. ცოთან ერთად რატო დამაყენეთ ნაშები ძმობას გაფიცე. ეგ ძმაო სპარტაკამ მოუყვანა ზუკას ვაფშე ეგ ნაშები, გაიგე? და ბოთლი რატო მირტყეს თავში ხო? შენ ვიღაცას შეაერიე ბიჭო, მე რა შუაში ვარ, ნუ შენ მეცი ეხა რა. გიჟი ხარ ძმაო? ვარ ძმაო. ხო და გადავეყრები მაგათ სადმე რა. ხო 138 კორპუსი ხო? აი აქ აქ ვდგავარ და გვინახავ. საწყალი ბებო. ბატონო. მართლა იქ რო ცხოვრობს ეტყობა. აი. კაი, კაი. აი მოვიდა. ეს რა ფერია შეჩემ? შეგელაპარაკე, ხო? კი. გაიხარე. აა, რა ხარ? აა, მოგიტა, შენ რა შენ რავი, ნორმალია, მაგრა გამიხარდა შენი. გაიხარე. თქვენ იცნობთ ერთმანეთს? კი. ბიჭო, აი ეს არის ტოლიკა შინაური გოგიტა რა, ეს კაცი გვიშვებს ამერიკაში. ო რა. აა, ეგ არის პროჭა? გოგიტა. აა, ბატონო. შენ რამე რო იყოს ხო არ გიფიქრია შენ წასვლად, ხო? ისე მაგარი ხოდები გვაქვს, მაგრამ ამან გეიცის და შენ ეს მექსიკო. ვინც გაგვიშვია ყველა წასულა რო იცოდეთ. არა, ჩემო ძმაო, ეხლა ჩამოვედი მე არსად წასვლა არ მინდა, დიდი ხანი ვიყავი. აი, თუ აქ რამ ჩამოიყვანა? რა ვიცი, მეც მაგას არ ვეკითხე. ანუ შენ ყიდი მოპედს. ბიჭო, მე რა, აი ჩემი სიძე ყიდის რა, ისე რაღაც ცუდად არის, იმ ხო ვაზე ხარ რაღაცა დაემართა ვირუსი კაროჩი, იტოქში ვერ მოდის რა. რავი, საკაიფო მოპედი ახალი ჩამოყვანილია. ბიჭო, კი. კაროჩი, რა თან ფერის ნახეს. ნუ ფერი ეხა ჩემი ვერ არის, მაგრამ ნუ წავა რა. რას აფასებ? ბიჭო, ორი და ორში ყიდის რა. აი ხა ისეთ ხალხში გნახე ძმაო, აი 200 მანეთს უეჭველი დავაკლებინებს. ეხა ჩემი რო იყოს ხო აზი ხა მესაც დავაკლებინებ. გაიხარე, მადლობა ძმაო, ჩემი სიძისაა ხო აზი ხა ცოტა კლაუზნიკი ტიპია რა ხო <laughs> გაიხარე, გაიხარე. კი, არა, გავივლი ეხა, რადა თუ მომეწონება? ბაზარი დიდი აუცილებლია. ტარება იცი ხო? კი, როგორ არა. კი, აა ძმაო შენ კასკა. მიდი ვაფშე დატესტე ხო და ნახე რა. გაიარე, გაიარე. ეს არ მინდა რა, აქვე ვიზამ. აა მიდი ძმაო, მიდი. მიდი დატესტე. ცოტა გაზი მიეცი რა. აბა შენ. მივარ. ბიჭო, რა ხდება ჩვენ საქმეზე? всё ნორმალია ხო? ხო არაფერი შეცვლილა. იასნია ყველაფერი რიგზეა რა, კაროჩე ეხ ცოტა ხანში ჩაგახუტებ 30 000 დოლარს რა და ეგრევე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. იასნია. ბიჭო, ამან ხო უეჭველი იცის ტარება ე? კი, კაც. მაგარ ხოდზე ვარ ძმაო, აბა გამოუშვით. ასეთია ეს ჩემი უბანი. ასეთია ეს ჩემი ხულია შეხვედრილ ხარ? რებს მეკითხები ბიჭო. შევხვედრილ ვარ კი არა, მაგრამ ვახლობლობდი და ჟაკაც ნამყოფია. უბანი. ეს აწყალი. უბანი. ცეცხალი რატო ე? რა რატო ბიჭო, მაგას ხო ცე ქონდა თო. ეხა ეს გააჩენს ეხა მანთან უკა, აი bro, what the fuck. ვაიმე, მიშველე. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. რა მიშველე. რა? შენი მეუღლე ბიჭო, არა რავი. ვინ არის მეუღლე ბიჭო, რა მეუღლე ნაშაა ჩემ. ხო რავი. შენ აქ არაფერი იმშობი რა მეუღლე ნაშაა ჩემ. არ ვეხარ გამომაყრეო, მიდი შენ ქმარს დაურეკე მოგშენ. სასწრაფო, სასწრაფო. ბიჭო ზაკა სხვა მოპედებიც უნდა მენახა და სანდოა ხო ეგ ტიპი? ა? კი, ბიჭო, ჯეპონში გაგიკეთა სკიდკა შეჩემა და შეირ. ანუ თავიდან მე უკვე ეგ ვიფიქრე, ეხა ეგ მოპედს რო თრეულობდა, თავიდან ძლივს დაიქოქა რაღაცა ისა ესა და ეხა რო ეკითხება სანდოა, ეხა ეს ეტყვის რომ კი უეჭველი სანდოა, ეს ეხა იყიდის. უეჭველი გაფუჭდა როგორც ვიცით ხოლმე. რა? ო, ხო, იმედია ახალია და არ დამტოვებს სადმე რა. ახ, ბიჭო, ვაბშე ტოლიკა შინაურია, ეგ იცი? ვინ ტოლიკა? ვაბშე მაგ ტიპმა გაუშვა ტოლიკა შეჩემ. ვინ ტოლიკა? ჩვენი უბნელი? ხო, და ვაბშე არ გადაყვივხარ მაგას ამერიკაში? მე და ტოლიკას რა საქმე მქონდა ერთად მობაზგაფიცე მე. რა ვაბშე არ მინახავს რა ტოლიკას. ტოლიკა მაგრა მოიხოდა. არ ვიცი, სად მოიხოდა შე. კი, ძმაო, მაგრა და. ესე იგი ეგ ტიპი გიშვებთ მოკლედ. ხო, რა იყო რო? ხო, არაფერი რაღაცნაირი პროჭიმასტი მგონია რა. აი ეხა რას იგონებ ბიჭო რა, იცი? რა ვიცი? კლიჩკა. რა კლიჩკა, ზაკა, ვისი კლიჩკა? არა ვიცი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ძალიან თესლია, ძალიან. ეგ არის ხო? ბიჭო. ჩაეძინა? ეხა არ თქვათ რომ მოკვდა. Please. აუ, გთხოვთ. გათიშე რა. გააღვიძე შეჩემა რა უნდა? კარლო. კარლიტო. აა, ჩაეძინა კიდე კარგი. კარლო? კარლიტო. ხო. ეგ არის რა. მაგარია, საღოლ ჯიგარი ხარ. გასწორა ძალიან. მართლა დაგევასა? ვიცი ახლა ტყუილა ხო არ გეტყვია რატო? აუ, ძალიან სასიამოვნო. და ამ არაყის მას რო აგრძელებს. GG. კარლიტო, შენთან მუშაობა. კაი ხარ. უღრმესი მადლობა რა. კაი ხარ. პოტენციალი არ აქვს. კი, რაღაც. აა ისე ეს მართლაც ადიშოვე ამის დედა. არ ვიცი, მაგრამ კარგი რაღაც კი გავაკეთეთ. მოიცა რა. შენი დედა მოწყ. რეკზე არ იყო. რა ხდება? არ ჩაიწერა? რა? რა ჩაიწერა? ტრეკი, რა ვიცი, წაიშავა რა. რა წაიშავა? ტრეკი რაც ჩავწერეთ რა, წერა რა. კონტროლ C-ს რო დააჭირო, არ გიფიქრია თუ წაიშალა? არ არის ჩაწერილი. მერე? მოიცა, არა უშავს, კაცო, თავიდან ჩავწერ, უფრო კარგად ჩავწერ დაჟე. არ ინერვიულო მაგაზე შენ. ხო, მაგრამ ხვალ რო ლაივი მაქვს. მერე რა გაუშვებ ბითებს და იბაზრებ რა, რა პრობლემაა, მოიცა? ბაზარი არ არის. ხო, რავი, მეთქი აი ვა, ზაზა როზაძე მირეკავს, ამან ხო შემცა, კაროჩე. ვინა, ვინ ურეკავს? ხო, რავი, მეთქი აი ვა, ზაზა როზაძე მირეკავს, ამან ხო შემცა, კაროჩე. მოკითხვა ზაზას ვაძმოს განე? დაშვები ძმა. რავი ვარ რა. ძმებო, მე მინდა მიზნები სადაერძელო დავლიო რა, დაგილოცავ თითოეულ თქვენგანს მიზანს. მიზნების მიზაღწევა აუცილებელია სურვილები და თუ სურვილები გვექნება, ვიქნებით ბავშვი, ლაღები და შეუძლებელიც ვაფშე არაფერი არ იქნება რა. გენაცვალეთ. მიზანს, ნუ ჩვენ მიზანს გაუმარჯოს. შენ მიზანს გაუმარჯოს, შენ ჩვენ ხო არ ჩემ მიზანს მოვიხიოთ, გაუმარჯოს, ჩემ კაი, ხო თქვა, მოვალო შეჩემა. 2 საათი გავიდა შეჩემა, რა მომსვლელია? ხო. რა, მე მგონი აღარ მოვა ეხლა. კაი, ერთი დავლიოთ და გავიდეთ ვაფშე. აი ერთი ხი, ერთი. მიდიხარ? ძმებო, ჩვენ უნდა გავიდეთ და ერთსაც დავლიოთ და სასმელის გავალთ მეტი რა. გაარიდო. აუ, კარგი რა, შენ რაღა გაწუწუნებ ძმობას გაბიძე რომ ტიპმა ამან ამდენი რო დალია და საჭესთან რო ჯდება, ანუ? იმენა მე დამარწყია ზეცახეზე, ხო? და ეს მაქანა ხო კიდე ცალკე ტვირთად მექცა და რობერტა შენი რა. რა გინდა ბიჭო, ხო გაკეთდა ეს მანქანა, იმის მერე ხმა აღარ ქონია და ეხლა მართლა რა ხო, მაგრამ ჩემი ბედი რო ვიცი, მია დაქოქავს თუ არა ხვალ ეგრევე რაღაცას დაიმართებს შენ ძმობას ვიცი. აუ გიყვარს ეგ გოგო? სიყვარული რა შუაშია შენ ძმობას აბა დაიკიდე რა, არ შეიძლება რომ ის სიყვარულის გარეშე ადამიანები ერთმანეთს პატივს ცემდნენ. ხო, სპარტაკ. ხო, ჩემო სიცოცხლე. მანქანა გაკეთდა? კი, კაცო, ახალ ჯობია. მოდი ხარ, წავედით. ეს არის, არა, ამოსეთ ვერ ამოვალთ რა, მთელი დღეა მე და ზუკა სტუდიაში ვიყავით, მუშაობდით ხო ხვდები და რაღაცა ეგეთი იმებს ვაკეთებ. და მანქანის გასაღები? და ლიფტს გამოვატან რა. მაინც არა. ზუკა? აღარ დამირეკო. აღარ დამირეკო. ზუკა რო ნახო, პროსტა გაგიჟდები რა. აღარ დამირეკო. ეხა დაქოქავს და ექნება ამას. სიცოცხლე კი არა, მანქანას რა ჭირს? ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი, ასეთი. აი დედა. ეს ტრეკი ეხლა უკვე მე რამდენად რომ მოусმინე, უკვე მეკრინჯება ძალიან. მე თუ შემატყე მე ნუ ეტყვი პოლიციას, ხამის უბანს ხო იცი რო არ არის გასთემა ჩალიშობ თროლი მივცო. შავი. კაი. ეს სერია overall უკეთესი იყო პირველზე. მაგრამ ძალიან ტკივილია ამის ყურება, bro. I swear to God, ძალიან ტკივილია. კაროჩე. ხო, რავი. რა გითხრათ?